ილამშიდობი სამოგესალმებით ყველას 8:00-სა და 35 წუთზე ჩვენისა დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში საინტერესო თემაზე ვაპირებთ საუბარს თქვენ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ჩვენს ნომრებზე 2　 თემა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო მუდამ საინტერესო თემა 96 წლის თავია თუ არ ვთქვი კი ბატონო ნამდვილად 96 წელი გავიდა საბჭოთა ოკუპაციის დღიდან ესე იგი საქართველოს ეროვნული საბჭოს მიერ დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 3 წელში 1921 წელს საბჭოთა რუსეთის ხელმძღვანელობამ ძალის გამოყენებით საქართველოს დაპყრობის გადაწყვეტილება მიიღო ეს ყველაფერი დაიწყო გაცილებით ადრე 12 თებერვალს მაგრამ 25 თებერვალს დამთავრდა ისე როგორც დამთავრდა და ყველამ კარგად ვიცით სწორედ ამიტომაც შეიძლება ითქვას რომ წითელი ასოებით შევიდა ჩვენს საქართველოს ისტორიაში ეს დღე დღეს მართალია 25 თებერვალი არ არის და კონკრეტულად ამ დღესთან დაკავშირებით საუბრობთ ჩვენ იმიტომ რომ სწორედ მას ეძღვნება ის ღონისძიებები რომლებიც დაგეგმილია და რომელიც იწყება სწორედ დღეიდან ასე რომ ვაპირებთ საუბარს ამ ყველაფერზე ჩვენ სტუმართან ერთად რომელიც უკვე შემოგვიერთდა თუმცა ვიდრე მას წარვადგენდე კიდევ ერთხელ გეტყვით იმას რომ სწორედ დღეს კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი საქართველოს ოკუპაციის დღესთან დაკავშირებით დაინტერესებულ საზოგადოებას გვეპატიჟება საგამოფენო საგანმანათლებლო პროგრამაზე დასასწრებად რომელსაც ქვია სიმართლე თებერვალზე და როგორც გითხარით ახლა უკვე ჩვენ სტუმარს წარმოგიდგენთ რომელიც დეტალურად გვეტყვის ამ ყოველივეს შესახებ გვანცა ბოჭორიშვილი ასევე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის გამოფენისა და განათლების სამსახურის სპეციალისტი დილამშიდობის მოგესალმებით მივესალმებით თქვენს მენელებს დიახ ჩვენი გამოფენა ეხება 25 თებერვალს დიახ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ამ ყველაზე მნიშვნელოვან და ამოდროდა ძალიან ტრაგიკულ დღეს. ვინაიდან ჩვენ ცენტრი დაცულის არქივე მასალა გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ეს თემა სხვადასხვა წელს მრავალფეროვნად წარმოვადგინოთ და სხვადასხვა აქცენტებით დავსვათ, წელსაც ტრადიცია არ დავარღვევთ და 21 დღეს პირველის ნახევარზე ხსნით გამოფენას 25 თებერვალი ემიგრანტული პრესის ფურცლებზე და ძირთადი ყურადღება გავამახვილეთ ემიგრანტულ პრესაზე. ვინაიდან ეს პრესის ფურცლები, საგაზეთო სტატიები გახდათ ემიგრაციაში მოღვაწე ქართველების ტრიბუნა იმ დროს და ძირთადად თებერვლის ნომრები, სადაც აუცილებლად საუბარია ამ თებერვლის ტრაგიკულ მოვლენებზე, სხვადასხვა აქცენტებია დასმული. ეს ვიდეო დამეკითხე, რა კუთხითა მაინც ძირითადად გახილული? ესა საქართველოს ჯვარცმის დღე ესე მოიხსენებენ, ეს არის ყველაზე ტრაგიკული და სამარცხვინო დღე და საკმაოდ წავე განცხადებები არის მომავლის იმედები, რომ საქართველოს აუცილებლად გათავისუფლდება და იქნება დამოუკიდებელი. სხვადასხვა ანალიზის შეფასება და ასე შემდეგ. მაგრამ მხოლოდ პრესით არ შემოვიფარგლეთ ჩვენ აუდიო მასალაზეც არის. დიახ, მოგახსენებთ, აუდიო მასალაც გვაქვს, ანუ ეს არის აუდიო მასალა, რომელიც ჩაწერილია 60 წლის თავზე, ანუ გასაბჭოების 60 წლის თავზე და საუბარია ამ მოვლენებზე, ამ ტრაგიკულ ფაქტებზე. და ყველაფერი ანუ დეტალურად არის გაანალიზებული და რაც თავარი ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღის სინათლე ფაქტიურად ნახა დღე ნახავს დღეს პირველად ეს აუდიო ჩანაწერი, არა თუ ფართო საზოგადოებისთვის, აი მცირე ნაწილისთვის, რომელიც ამ სფეროთია დაინტერესებული და კვლევისაგან ეს ოკუპაციის თემა, ისინიც თუ არ ჩავთვლით ჩვენი ცენტრის საარქივო სამსახურის თანამშრომლებს, არ უნახავთ ანუ ჯერ და ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ საგამოფენო, ანუ გამოფენა რაც შეეხება კიდევ მოდი გამოფენაზე გვანცა ოდნავ მოგვიანებით კიდევ ვისაუბროთ აუცილებლად უბრალოდ ქრონოლოგიურად მივყვეთ ხო იმიტომ რომ სწორედ თქვენი დაგეგმილი ღონისძიებების ფარგლებში სწორედ დღეს ლექციას წაიკითხავს როგორც ვთქვით ბატონი ბექა კობახიძე ისტორიის დოქტორი თემაზე საბჭოთა ოკუპაციის საერთაშორისო წინაპირობები და რადგან წინაპირობებზე გვაქვს საუბარი ჩვენც გვაქვს შესაძლებლობა რომ ბექას ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში დილამშვიდობისა მოგესალმებით ჩვენს მენელს ვუთხარით კონკრეტულად ამ ღონისძიების შესახებ და ისიც ვუთხარით რომ ლექცია სწორედ თქვენ წაიკითხავთ ამ თემაზე. შეგიძლიათ უფრო მეტი რომ ჩვენს მენელსაც ვუთხრათ ვიდრე მოვალთ თქვენამდე. დიახ, რა თქმა უნდა, პირველი რესპუბლიკის ბედიაღებაწოდება კოლორ დაბახლოვასთან კონკრეტულად და ფორმი ცოტა რომ სამხედრო თვალსაზრისით საქართველოს რეგიონებიდან თურგაუნდა გამოდინა და დიახ, თავარი ქვეყნისთვის იყო ის თუ რამ ხარდაჭერას მიიღებდა ის დასავლეთისგან სამეზობლოში დავრჩებით მარტოებით, უშევძლებით რომ ერთად გაგვეწია წინააღმდეგ უამრავი სწორ გამოძევის და უბრალოდ მეცნიერ ფაქტებში.
Aha. გასაგებია, რამდენად იქნება დამცრე საზოგადოების შართულობა, ვთქვათ, რა თქმა უნდა, სურვილისამებრ ალბათ, ხო? შესაძლებელია, ანუ მე მაინტერესებს ინტერაქციის ფორმა იქნება თუ მოხსენება იქნება? აუცილებლად, აუცილებლად. ძალიან ცოცხალი დისკუსიის სახე ექნება ამ ლექციას. საზოგადოება შეუძლია ჩაერთოს, დასვას კითხვები, მიიღოს პასუხები, გამოთქვას საკუთარი მოსაზრებები და ასე შემდეგ. კი ბატონო. საინტერესო იქნება ეს ყველაფერი დაწუნებული ვარ. მადლობა თქვენ ჩართვისთვის. გისურვებთ წარმატებულ გამოსვლას. ბექა კობახიძეს ვისაუბრებოდით ჩვენ პირდაპირ ეთერში. გვანცა, ვიდრე თქვენთან გადმოვალთ ისევ და განვაგრძობთ ისევ კონკრეტულ ღონისძიებაზე საუბარს, ასევე ჩვენს მენელს მინდა შევახსენო, რომ გარკვეული დღეებია დაგეგმილი 21-დან 24-ის ჩათვლით და 24 თებერვალს ლექციას წაიკითხავს ქალბატონი რუსტან ნიშნიანიძე ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი თემაზე მეოცე საუკუნის 20-იანი წლები და საქართველოს თავგადასავალი. მასაც უნდა დავეკითხო თაოცირებლად, თუ რაზე აპირებს საუბარს სწორედ მოსულ სტუმრებთან ერთად. დილამშვიდობის, მოგისალმებით თქვენ და თქვენს მსმენელებს. ქალბატონ რუსტან, მადლობთ რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში. დარწმუნებული ვარ, საინტერესო საუბარი ელის მოსმენა უფრო სწორად. მოსმენა და შეიძლება საუბარი დისკუსიაც. კი ბატონო. მოდით მე ერთი ლექსის სტროფები დავიწყებ თქვენთან საუბარს. აბა გესმენთ. და მისხით ვინო, ვინო ყველსა ცხლა, მაინც ციცოცხლეს წრუყვა ტუჩებით. იქით ეს ემიგრაციას განიხილავენ ძირითადად ემოციურ პლანში ხოლმე. ქართული ემიგრანტები წერენ მშობლიურ ენაზე. ძირითადად ქართული მკითხველისათვის. მათ მიერ გამოცემული ჟურნალები, გაზეთები, კრებულები, წიგნები განკუთვნილია იმდროინდელი და მომავალი ქართველობისთვის. საკუთრივია წერენ უცხო ენაზეც, მაგრამ ძირითადად მაინც ქართულზე. ქვეყანა, სადაც გაიზარდა და ცხოვრობდი, და ქვეყანა, სადაც აგრძელებ სიცოცხლეს და საქმიანობას. იქით მე ჩემს ლექციაში მიმოვიხილავ ყველა იმ მნიშვნელოვან ლიტერატურულ ტექსტს და უმნიშვნელოსაც, რომელიც აი მერე დაიწერა, ეს მაინც რეტროსპექტული უკუხედვითი დამოკიდებულება. გაქცევის დროს მათ ვერ მოახერხეს თავისი შთაბეჭდილების დაფიქსირება. აი მერე როცა დასკვნენ, მართალია მე იმ შთაბეჭდილებას ბევრი რამ დაემატა, მაგრამ მაინც სხვა ლიტერატურული ტექსტი გამოვიდა. ამიტომ სწორედ ეს განსხვავებულობა აძლევს თითოეულ მათგანს ხიბოს. დღეს 21 თებერვალია და მე საგანგებოდ, მართალი გითხრათ, თქვენი გადაცემისთვის მინდა ვთქვა, რომ დღეს დილით 8 საათზე 1921 წლის 21 თებერვალს პერმა დაიწყო უკან დახევა. ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე მაშინაც და გასახსენებლად დღეისთვისაც. იმიტომ რომ 19, 19, 20 ეს იყო წარმატებული დღეები. აი დღევანდელი დღე იყო პირველი დღე, როცა მტერმა დაიწყო უკან დახევა. სხვათაშორის ამ საგანგებო ფაქტისთვის შეიკრიბა დამფუძნებელი კრებაც და ამ საგანგებო დღეს ნოე ჟორდანიამ გააკეთა სპეციალური განცხადება. რა ვიცი, მე იყო გენერალ ანდრონიკაშვილის სექტორზე ბრძოლა, მეორედ გამარჯვება. სხვათაშორის ამავე დღეს საქართველოს თავარუვის თავმჯდომარემ დეპეშით მიმართა ჩიჩერის და სთხოვა განემარტა გაჩაღებული ომის მიზეზები. ეს დეპეშა გასაკვირველია, უპასუხოდ დარჩა. მაგრამ სამწუხაროდ ამ დეპეშას პასუხად მოყვა ის, რომ ცოტა ხანში ბუდიანისა და შლობას არმიების კავალერიის დიდი ნაწილები წამოვიდნენ საქართველოსკენ. ასე რომ დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგია, რომ სწორედ დღევანდელ დღეს გაგვცნეს სიუჟეტი და ჩემი მოხსენებაც აი ამ დღეების მნიშვნელოვან მოვლენებს შეეხება და
პერსონალით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო ამბავს მოისმენენ. დარწმუნებული ვარ. მე მაინტერესებს კვანცას დავუბრუნდეთ. ახალგაზრდების ჩართულობა, რამდენად არის ანუ სკოლის მოსწავლეების და უკვე ჩვენ სამიზნე აუდიტორია ქახლაც ერთადად სკოლის საბაზო და საშუალო საფეხურის მოსწავლეები და ასევე სტუდენტები ანუ ლექციას დაესწრებიან, როგორც აღნიშნეთ ბატონი ბექაკობახტი და ქალბატონი რუსდანიშნენ, რომელიც ორივე შემთხვევაში ძალიან საინტერესოა და ვურჩევ ყოველას რომ ამ ლექციებზე მოვიდნენ. ქალბატონი რუსდანიშემი ლექტორი იყო და ზუსტად ვიცი რომ ძალიან ეს არ უნდა გამოტოვონ, უბრალოდ ეს შესაძლებლობა. გარდა ამისა თვითონ ჩართულობას ანუ ისინი მოვლენ დაათვალიერებენ და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ეს ჩვენი საგამოფენო მასალაზე მშრალად რო არ იყოს მიწოდებული, მხოლოდ დაათვალიერონ მოუსმინონ გიდს და წავიდნენ. თავაზობთ ყოველთვის რაღაც საგანმანათლებლო პროგრამებს. ამ შემთხვევაში ძარ დავარღვიეთ ტრადიცია და გვაქვს ეგრეთ წოდებული მონაცემთა ფურცელი, რომელზედაც არის მოთავსებული კითხვები და სკოლის მოსწავლეები იმ დღეს გახდებიან პატარა მკვლევარები, ანუ თვითონ იქნებიან ამ ყველაფერის ეპიცენტრში, დაათვალიერებენ, წაიკითხავენ, მოусმენენ იმ აუდიო ჩანაწერს, მოусმენენ ექსკურსია მძღოლებს და შემდეგ გაცემენ ამ კითხვებზე პასუხს და საბოლოოდ ექნება დასაწერი ესე სათაურით მე და ოკუპაცია, სადაც თვითონ უკვე ამ მოусმენილიდან და ნანახიდან ანალიზ გაუკეთებენ, შეაფასებენ და წარმოადგენენ თავად ნამუშევარს, რაღაც დაახლოებით უნდა იყოს 9 გვერდი, მაქსიმუმ 1 გვერდი, შეჯიბრობით თობის პრინციპი ამ შემთხვევაში უფრო მოტივაციას ამაღლებს და ჩვენ გვაქვს ესე კონკურსი გამოვაცხადეთ, ესე ვთქვათ, და 5 საუკეთესო ჯგუფი, რომელსაც ექნება ეს საუკეთესო ნამუშევარი, ჩვენი ცენტრის თანამშრომლებიდან არიან ჟიურის წევრები და ისინი შეაფასებენ 5 საუკეთესო ჯგუფს, ჯგუფის თითოეულ მასალას გადაეცემა ჩვენი ცენტრის გამოცემები და ასევე დაჯილდოვდება სკოლა და რა თქმა უნდა მათი პედაგოგიც. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეხა საქართველოს ოკუპაცია, საქართველოს გასაბჭოება, რუსეთი ოკუპანტი, ამ ფრაზებს ხშირად ვიმეორებთ, ეს არის აქტუალური, მაგრამ ხშირად ეს ყველაფერი მაინც ისა პირულია. ასოციაცია ჩდება, ანუ ამ თაობაში 2008 წელზე ძირითად შემთხვევაში სამწუხაროდ და ანუ სწორედ ის თარიღი, რასაც ეძღვნება ეს პერიოდი, მოდი ესე ვთქვათ, კვირეული, რასაც ეძღვნება ძირითადად ანუ ინფორმაცია ძალიან მწირია ხოლმე და მარტო საინფორმაციო გამოშვებებში გვირგვინი რომ მიაქვს დაახლოებით ესე ახსენდება ხოლმე. მართალი ესეა და ამიტომ სწორედ ისინი უფრო გათვითნობიერებული რო ქონდეთ, უფრო კარგად რო გაანალიზონ და თვითონ გააკეთონ ამ მოვლენების შეფასება და ამიტომაც დავარქვით ჩვენ სიმართლეთაბეროზე ეს ერთ-ერთი სტატიიდან ამღებულია, ანუ საგაზეთო სტატიიდან, ემიგრანტული პრესიდან, რა მოხდა სინამდვილეში. ძალიან კარგი სახელია, იმიტომ ხო ანუ ხშირ შემთხვევაში ვრცელდებოდა მაშინ. თებერვლის ნამდვილი სახე როგორი იყო და რა იყო ამას გაიგებთ. მასალა მოგვიტანე, ძალიან საინტერესო ფოტოები და ჩანაწერი. მოდით უთხრათ ჩვენ მსმენელს რაზია საუბარი. ეს არის თავში მოგახსენეთ, ანუ 60 წლის თავზე გაკეთებული კვინტაზის ჩანაწერია და შემდეგ ეს ხელნაწერები არის ისინი, რომელიც დღეს იქნება გამოფენილი ჩვენთან. ეს გახლავთ თამარ და აკაკი პაპავების ემიგრაციაში მოღვაწე ქართველების მოგონებებიდან, ანუ პირად წერილებიდან, საარქივო მასალიდან. გახლავთ ასევე ივანე ნანოაშვილის ფოტოები, ესეც ემიგრაციაში მყოფი და ეს გახლავთ კადეტთა ლიცეუმის სტუდენტი და ასევე იუნკერიც იყო და გარდა არის ასევე გიორგი კონიტაძის ფოტოებიც და დღეს გამოფენილი გვექნება ეს ყოველ რაც აქ წარმოდგენილია, გარდა ამისა მათი პირადი ნივთებიც, კონკრეტულად გენერალ კონტატის მუნდირი, ანუ სამხედრო სამოსელი და პაპავების პირადი ნივთები, ეს სამაგიდო გარნიტურა, სუვენირები და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ საინტერესო მასალაა და ეს ამ ყველაფერთან ერთად არის ის პრესა, რომელიც გამოიცემოდა ემიგრაციაში, ეს გახლავთ ჩვენი დროშა, გუშაგი, ივერია, ახალი ივერია. კი ბატონო, და ჩანაწერი გვაქვს, რომელიც შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენ მსმენელს. ამ შემთხვევაში ეს არის შალვა აბდუშელი ტაბახმელის ამებს იგონებს, ხო? თუ სწორად ვეცი. კი ბატონო, შევთავაზოთ მასე ჩვენ მსმენელს ჩანაწერი და შემდეგ დასასრულისკენ კიდე გვექნება რამდენიმე წუთი სასაუბროთ. როდესაც გამოირკვა, რომ ჩვენ საზღურებს უტევდნენ არა უბრალო ბრბოები, არამედ რუსული წითელი ჯარების რეგულარული ნაწილები, საქართველოს პროფესიონალური კავშირების საბჭოს პრეზიდიუმმა
რომლის თავმჯდომარე იყო განსვენებული სეით დევდარიანი და რომლის მდივანი გახლდით მე, მოუყარეთ თავი თბილისის მუშა მოხალისეებს და მოუწყვეთ სამხედრო ვარჯიშობა სპეციალისტების ხელმძღვანელობით. დავამზადეთ და დავგზავნეთ ფრონტებზე სანოვაგე და საექიმო მასალები. თბილისის დაცემის წინა დღეს მე და ჩემმა ორმა თანამშრომელმა, წერს შემდეგ შალვა აბდუშელი, წავიღეთ საჩუქრები და ეტლით ავედით კოჯორისკენ, სადაც ჩვენი იუნკრები და გვარდიელები იბრძოდნენ. სროლის ხმა თანდათან ახლოვდებოდა, როდესაც მივახციეთ იმ ადგილს, სადაც ორი დღის წინ აფეთქდა ჩვენი საექიმო ამბულატორია და გახდა მსხვერპლი ჩვენი მოწყალების და მაყაშვილი, ჩვენი ეტლიდან 3-4 მეტრის მანძილზე გავარდა ყუმბარა, ეტლი დაფარა მტვერმა. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, სწორედ ამ ჩანაწერზე საუბრობდით და ვიდრე ისევ კონკრეტულად ღონისებაზე განვაგრძობთ საუბარს, ერთი ძალიან საინტერესო ამბავი უნდა გითხრათ. გუშინ გიორგი კეკელიძემ გაავრცელა საკუთარ გვერდზე ინფორმაცია, რომ სწორედ გუშინ საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკას უნიშნელოვანესი არქივი გადმოეცა. ის ამ ეტაპზე იმყოფება საფრანგეთში და სალომე და ოთარ ზურაბიშვილებმა მამის ლევან ზურაბიშვილის უმდიდრესი კოლექცია გამოატანეს სწორედ მათ. ასობით უნიკალური გამოცემა, მათ შორის არის უძველესი წიგნებიო, მაგალითად შარდენის პირველი გამოცემა, მარი ბროსეს ბრავალტომეული, პარიზის ბალმონტისეული ვეფხისტყაოსანი და ასევე მუამბის წლიური კომპლექტებიო და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ ჩამოწერდა. 25 ჩამოვლენ ისინი და ეჭვი მაქვს ჩვენი სტუმრებიც იქნება. საფრთხეები ეჭვი გვაქვს, რომ იქნებიან ჩვენთან და ამას უკვე დეტალურად გავივლით ამ თემას. მოდი დასასრულს კიდევ ერთხელ ვუთხრათ ჩვენს მენელს. ანუ ხსნით დღეს 21 თებერვალს პირველი ნახევარზე, პირველ საათზე შედგება ლექცია, რომელსაც წაიკითხავს ბატონი ბექა კობახიძე და ამ საბჭოთა ოკუპაცია საერთაშორისო წინაპირობები ამ თემაზე ისაუბრებს ის. შემდეგ გვექნება, ანუ პერიოდულად ვიღებთ მოსწავლეებს 21-დან 24 თებერვლის ჩათვლით, თითო საათიანი ინტერვალით, იმიტომ რომ ამ ყველაფერს დრო ჭირდება, სანამ ისინი ამას დაათვალიერებენ, ამ ინტერაქციაში მიიღებენ მონაწილეობას და წარმოიდგენენ ეს. 24 თებერვლის ჩათვლით ვაგრძელებთ ხონიცებას და 24 თებერვალს 4 საათზე ქალბატონი რუსთან ნიშნიანიძე წაიკითხავს ლექციას მეოცე საუკუნის 20-იანი წლები და საქართველოს თავგადასავალი. კი ბატონო, და დასასრულისკენ მეც მინდა გითხრათ, რომ ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ ძალიან ბევრი ღონისძიება დაგეგმილი, რა თქმა უნდა, დრო და დრო 25-მდე ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენს მენელს მივაწვით. უბრალოდ აქვე შემიძლია გითხრათ, რომ სტუდენტური ძალის ორგანიზებით საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებმა გადაწყვიტეს, რომ ოკუპაციის 96 წლის თავთან დაკავშირებით ჩატარონ შემდეგი ღონისძიებები. ეს ყველაფერი დაიწყება დღეს, გამართება საჯარო ლექცია თემაზე პირველი კონსტიტუცია, რომლის მიზანია სტუდენტებმა მიიღონ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია კონსტიტუციის შესახებ. შემდეგ 22 თებერვალს უკვე დაგეგმილია გასვლითი ღონისძიება, მოინახულებთ ქართველი გენერლის გიორგი მაზნიაშვილის მშობლიურ მხარეს და პატივს მივაგებთ მის ხსოვნასო. 23 თებერვალს უკვე დაგეგმილია საჯარო ლექცია თემაზე 200-წლიანი ოკუპაცია. შემდეგ გაგრძელდება ეს ყველაფერი 24 თებერვალს, დაგეგმილია გასვლითი ღონისძიება ოკუპაციის მუზეუმში და 25 თებერვალს დაგვირგვინდება კვირეული კონფერენციით თემაზე ჩრდილოეთ აგრესორი. აი ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებებია სწორედ ამ მნიშვნელოვან თარიღთან დაკავშირებით. მადლობა გადავუხადოთ ჩვენს. მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით ამ თემით და სტუმრად მოგვიწვით. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყურადღება გავამახვილოთ შეკად მსგავს მნიშვნელოვან თემებზე ჩვენთვის. მადლობა სტუმრობისთვის, დაგემშვიდობებით, ჩვენს მენელსაც დავემშვიდობებით. დაგიტოვებთ ახლა ერთ სიმღერას, შემდეგ კი საინფორმაციო სამსახური დაიწყებს უკვე თქვენთვის მუშაობას.